მინდა შევახო ერთ ძალიან მტკივნეულ საკითხს. გვიყურებს ალბათ საქართველოს მოსახლეობა და ვიცით, რომ სასკოლო წიგნები არის უფასო. სასკოლო წიგნებს ადგენს კონკრეტული ავტორები, შემდეგ ასწორებს რედაქტორი, ამტკიცებს განათლების სამინისტრო, შედის სკოლაში და ბავშვებს ასწავლიან რაღაც კონკრეტულს, რასაც მიაწვდი ბავშვს იმას ისწავლის. უკეთეს შემთხვევაში. თქვენ იცით თუ არა, რომ მე-6 კლასის ჩვენი საქართველოს წიგნში, რომელიც 2018 წელს დაიბეჭდა და შეიტანეს საქართველოს სკოლებში, საჯარო სკოლებში, შესაძლოა კერძო სკოლებშიც, მაგრამ ამ ეტაპზე მე მაქვს ინფორმაცია მხოლოდ საჯარო სკოლებზე. კითხვა არის დასმული, ციტირებ, რა საერთო აქვს აფხაზეთის მეზობელ საქართველოს, რა საერთო აქვს საქართველოსა და აფხაზეთს? რა საერთო კულტურული თვისებები აქვთ? ზუსტად ესეა, ზუსტად სიტყვასიტყვით ასე არის. ასევე არის კიდევ ორი კითხვა დასმული, რომელიც აბსოლუტურად ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველო არის აფხაზეთის მეზობელი ქვეყანა და გვაქვს საერთო ან იდენტური რაღაც კულტურული მახასიათებლები, რომელიც შემდგომ გასწორდა, როგორც ჩანს, ამან პროტესტი გამოიწვია და უკვე 2025 წლის გამოშვება წიგნში ეს მხოლოდ ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც ამბობს, რა საერთო აქვს საქართველოს მეზობელ აფხაზეთთან არის ჩასწორებული, მაგრამ დანარჩენი ორი პუნქტი ისევ დარჩა, მაგრამ თავარი ის არის, რომ ის წიგნები, რომლებიც 2018 წელს დაიბეჭდა, ისევ ხმარებაში არის, ანუ გარკვეული კატეგორია ბავშვების ისევ იმ წიგნებით სარგებლობენ. იმ შემთხვევაში, როდესაც წიგნი არ არის დაზიანებული. შესაბამისად, ბავშვი უკვე იღებს არასწორი მიმართულებით განათლებას. ეს არის მიზანმიმართული ბოროტება. აქ უკვე აღარ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მე-12 კლასი იქნება თუ არ იქნება. ესეც ცოტა არ იყოს რაღაც აბსურდული მიზეზია, მე-12 კლასში მაინც არ დადიან ბავშვები სკოლაში. რატომ არ დადის ბავშვი სკოლაში? ვიღაცა დადის, მაგრამ თუნდაც არ დადიოდეს, რატომ არ დადის ბავშვი სკოლაში? არ უნდა რომ იაროს თუ ვერ იღებს შესაბერის განათლებას. იმიტომ ხომ არა, რომ კერძო მასწავლებელთან ემზადება ბავშვი, რომ ის განათლება მიიღოს, რაც სკოლაში უნდა მიაწოდოს მასწავლებელმა, პედაგოგმა. უნდა შექმნას ეს განათლების სამინისტრომ ეს სისტემა, რომ ბავშვს მოუნდეს, ვალდებული იყოს, რომ იაროს სკოლაში, რომ ხედავდეს სარგებელს. ჩვენ რა გარანტია გვაქვს, რომ ბავშვი მე-11 კლასში ივლის? ან მოვაკლოთ მე-11-ს და მე-10-ში ივლის. საერთოდ ხომ არ გავაუქმოთ სკოლები? რაც შეეხება სკოლების გაუქმებას, ესეც გვაქვს უკვე სახეზე. 7 წლის განმავლობაში თბილისის ერთ-ერთ უბანში, ნაძალადევში, მხოლოდ ერთი სკოლა ფუნქციონირებს. მხოლოდ ერთი. ეხლა რო გზა გადაკეთეს და ტიტუშკები რომ მიუგზავნეს მაგათაც, ხო? მაგაზია მანქანით კიდე აღარ ბავშვები გაიტანა, ხო? სკოლი განათლებას ითხოვს ხალხი, კი ბატონო, მაგრამ იქ შეიძლება ბავშვს გაეტანა. ხალხი ითხოვს სკოლას განათლებას და ამათმა ტიტუშკები მიუსიეს, ხო? რამდენადაც მახსოვს. ყველა სკოლა თითქმის ერთი სკოლის გარდა ნახალოკაში არის გაუქმებული, დანგრეული. მეცაც გეტყვით 2 წლის განმავლობაში სკოლიდან როცა გამოასახლეს ბავშვები, კუსტარულად მიერთებულ სკოლებში მეორე, მესამე ცვლაში 9 საათზე მიდიან, საღამო 9 საათზე მაქვს საუბარი. საღამო 9 საათზე ასრულებენ ბავშვები სწავლას, 7 საათზე იწყებენ. გადამოწმებადი არის ეს ინფორმაცია, ტრანსპორტი ემსახურებათ, აქ ცალკე კიდე კორუფციული თემები არის, არ მინდა ამას ხრმა დრო ჩავყვე, მაგრამ განათლების სამინისტრო არ რეაგირებს, რომ ბავშვებს ჰქონდეთ შენობა, სადაც მიიღებენ განათლებას. ძალიან მარტივი, არ გაქვს შენობა, კომპიუტერი ხომ გაქვს, ჩაერთეთ, ტელეფონი ხომ გაქვს, ონლაინ სწავლებაში ჩაერთეთ. წარმოგიდგენიათ, ახლა 30 ბავშვი პირველი კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით 30 ბავშვი ერთვება საგაკვეთილო პროცესში, რომელიც არის 20 წუთიანი და იღებს განათლებას, რომელ მე-12 კლასზე არის საერთოდ საუბარი, ან რა წიგნით იღებს განათლებას, საერთოდ გადაშალა ეს წიგნები უნდა წაიკითხა, თუ არ გადაშალა ეს ცალკე დანაშაულია. თუ გადაშალა და ის წაიკითხა, ეს უკვე არის მიზანმიმართული ბოროტება.